მოგესალმებით mit მეგობრებო, მე კოტე თოდუავარ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სიცივის გავლენაზე, ადამიანის ორგანიზმზე და ჯანმრთელობაზე და რატომ ცივდებით ადვილად ზამთარში, რატომ მოქმედებს ცუდად ჯანმრთელობაზე სიცივე. Პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ სიცივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებიც. დადებითი არის ის, რომ მრავალ მიკროორგანიზმს და ასევე დაავადების გამომწვევ მწერებს ანადგურებს სიცივე და ეს არის მნიშვნელოვანი და ამაზე აპელირებენ ხოლმე კლიმატ ჩეინჯერები, რომ არიან ვისაც არ მოსწონს კლიმატის ცვლილების საკითხებზე, ვინც აქტიურად აპროტესტებენ, რომ ანუ ზამთარი აღარ გვექნება, შესაბამისად აღარ გვექნება ის, რომ ის კარგი საქმე რაც აკეთებს ზამთარი და ცივი ამინდები ან კლავს ან ბაქტერიებს და მწერებს, თუმცა ანუ ეს კონტროვერსიული საკითხია და ამერი კვლევა ჭირდება, ასე ხელაღები თქმა ძნელია. რაც შეეხება ცუდ მხარეს და რთულ მხარეს, ცივი ამინდის, ამაზე საუბარი უფრო ადვილია, იმიტომ რომ აქ უფრო მეტი მტკიცებულებები არსებობს. ცივი ამინდი რა გავლენას ახდენს ორგანიზმზე? პირველ რიგში აქ ის არის, რომ ჩვენი კიდურები, ანუ ის ადგილები, რომლებსაც აქ უფრო აქტიური შეხება სიცივესთან, რომ არ გასცეს სითბო აქტიურად აი ამ ადგილებმა, ეს არის მაგალითად ხელები, ფეხები, სახის კანი, ცხვირი, პირი, ანუ ის ადგილები, რომლებიც შედარებით დაუცველია ადამიანის, რომელსაც პირდაპირი კონტაქტი აქვს სიცივესთან, და კანიც, რა თქმა უნდა, ზოგადად იმისთვის, რომ არ გასცეს სითბო და ადამიანს არ დაემართოს გადაცება, ან თუ ეს მაგალითად სულ თბილი ექნება ხელები, ასევე ცხვირი და ასე შემდეგ, კანის ზედაპირი და გარეთ ცივა, ადამიანი გასცემს სითბოს, გასცემს და გადაცივდება ორგანიზმი, რაც ნიშნავს იმას, რომ გაუცივდება შინაგანი ორგანოები, ისინი ვერ ფუნქციონირებენ წესიერად და ადამიანი მოკვდება. ეს მარტივად რო ვთქვა, ანუ მოკვდება იშემიით. უხეშად ვამბობ ამას, თუმცა ასე მოხდება. ეს რო არ მოხდეს, ორგანიზმს აქვს დაცვითი ფუნქცია და დაცვითი ფუნქცია თბოიზოლაცია. თბოიზოლაცია ხდება იმით, რომ სისხლძარღვები, ანუ კანის სისხლძარღვები, ცხვირის სისხლძარღვები და კიდურების სისხლძარღვები ვიწროვდება, არ გასცემს სითბოს და შესაბამისად, ანუ თბოიზოლაციას ახდენს ორგანიზმი და შინაგანი ორგანოები რჩება თბილი, ხოლო კიდურები და გარე ორგანოები შედარებით არის ცივი. მათ შორის კანი, მათ შორის ცხვირი. ეხლა რა ხდება? ჯერ ერთი ცხვირში ისაც დაბალი ტემპერატურაა, 33 გრადუსია დაახლოებით, მაშინ როცა ორგანიზმში საშუალოდ 36-ან 37-ამდეა ტემპერატურა და როდესაც ანუ შედარებით ცივი გარემოა, ვირუსებისთვის ხელსაყრელი გარემო იქნება გამრავლებისთვის, ეს ერთი მხარე. მეორე არის ის, რომ სისხლძარღვები როდესაც შევეწროებულია, ცხვირის ლორწოვანი გარსი რჩება დაუცველი, ვინაიდან იმუნური სისტემის უჯრედები ვერ აღწევს ლორწოვან გარსში ადვილად. აქედან გამომდინარე, როდესაც ინფიცირება ხდება და ვირუსი შემოდის ორგანიზმში, ვერ ებრძვის ადამიანის იმუნიტეტი ამ ვირუსს და ვირუსს ექნება ხელსაყრელი პირობები გამრავლებისთვის. ებისთვის აქედან გამომდინარე ცივი ამინდი ჩვენს იმუნიტეტს აქვეითებს. ამიტომ არო ცივი ამინდში უფრო ადვილად ცივდება ადამიანი. თუ დიდხანს იქნება სიცივეში, შეიძლება გაციებული დაბრუნდეს და ისე რომ არავისგან არ გადაედოს გაციება, იმიტომ რომ ამ არახელსაყრელ პირობებში იმუნური სისტემა შემცირდა და იმუნური სისტემა შემცირდა ვირუსებმა, რომლებიც უკვე არსებულია ჩვენს ორგანიზმში და ცხვირში ძალიან 200 მეტი სახეობის ვირუსი, ბევრად მეტი სახეობის ვირუსი ბინადრობს ისედაც, შესაბამისად ანუ ეს ვირუსები აქტიურდებიან და იწყებენ გამრავლებას და ადამიანი გრძნობს გაციებას. ასევე გრიპის ვირუსები შედარებით ადვილად გადადის ზამთარში და კვლევით გინდება, რომ 5 გრადუს ტემპერატურაზე ყველაზე კარგად მრავლდება გრიპის ვირუსი, შესაბამისად რაც უფრო ცივდება გარეთ, მით უფრო ადვილია შანსი, რომ ადამიანი გრიპიანი დაბრუნდეს სახლში. ან საკმარისია, რომ მაგალითად მეტროში გრიპიან ადამიანს შეხვდეს, მერე კიდე იაროს ცოტა ხანი ფეხი და ანუ არახელსაყრელ პირობებში იყოს ცოტა ხანს და უკვე სახლში რომ მივიდეს, შეიძლება თავს ცუდად გრძნობდეს. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ცივი ამინდები ხელს უწყობს ვირუსების გამრავლებას, ასუსტებს ჩვენს იმუნიტეტს და შესაბამისად გრიპის და გაციების ალბათობა იზრდება. ასე
ასევე უარყოფთ იმ ხარისა აქ რომ გულის ღზართა დაავადებებისთვის არის ცუდი დადგენილია კვლევით რომ სიკვდილიანობა გულის ღზართა დაავადებებით და ინსულტებით ზამთარში 70%-ია სიკვდილიანობის 70% მოდის ზამთარზე ხოლო ზაფხულში და გაზაფხულზე და შემდგომში შედარებით ნაკლებია ასევე ამ დროს ჰიპერტენზია მწვავდება და ანუ მთელი რიგი უარყოფთ იმ ხარები აქ მოკლედ ზამთარს თუმცა რა თქმა უნდა აქვს თავისი დადებითიც რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ყველაზე მთავარი რაც შეიძლება გავაკეთოთ ამ დროს არის რომ რა თქმა უნდა ერთი თბილად ჩავიცვათ მეორე არის ის რომ ფიზიკური აქტივობა და ვარჯიში რათა სისხლის მოქცევა იყოს ნორმალური ჩვენი მეტაბოლიზმი იყოს ნორმალური იმუნური სისტემა იყოს ნორმალური და არ მოვიდეს ჩვენს ორგანიზმის გადაცება ასევე მნიშვნელოვანია D ვიტამინის მიღება, ვინაიდან როდესაც ზამთარში მზე არ არის, D ვიტამინის ნაკლებობა იმუნიტეტს ასუსტებს და შესუსტებული იმუნიტეტი კიდე ადვილად ინფიცირდება ვირუსებით და ბაქტერიებით. შესაბამისად D ვიტამინის მიღება, D ვიტამინი შედის ხილში, ანუ ხილის მიღება კარგია. ასევე ხორცეულში შედის და ასევე ბევრ საკვებში შედის, თუმცა მცირე რაოდენობით შედის. ამიტომ ვიტამინების სახით იღებენ ხოლმე D ვიტამინს და შესაბამისად შეიძლება გამართლებული იყოს D ვიტამინის მიღება, თუ კი მზესთან კონტაქტი არ გვაქვს. ასევე ხელების ხშირი დაბანა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინფექციის გადადების ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი არის დაუბანელი ხელები და მე დაუბანელი ხელების მოხვედრა ჩვენს ლორწოვან გარზე, თვალზე, ან ცხვირზე, ან პირზე და ასე გადადის, თუმცა ძირითადად ცხვირით გადადის ვირუსები, ვირუსული ინფექციები. შესაბამისად ხელების ხშირი დაბანა არის რეკომენდირებული. Ну, აცრები, რა თქმა უნდა, თუ გრიპის აცრებს დასაუბარი, ან თუ ადამიანი თვლის, რომ მას ეს ჭირდება, რისკ ჯგუფები არსებობს ხოლმე, მაგალითად ბავშვები და ასაკოვნები რისკ ჯგუფებია, სადაც შედარებით იმუნიტეტი სუსტია და სადაც პირდაპირ ჩვენება აცრის, თუმცა ყველა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გაიკეთოს აცრა, თუ ეს მას უნდა. დაახლოებით მე მგონი 50-60 ლარი ღირს ხოლმე აცრა, თუმცა ეს აცრები კეთდება შემოდგომის დასაწყისში, კეთდება რამდენიმე შტამზე და ეს აცრა არ არის გარანტი იმისი, რომ გრიპის ვირუსი არ დაემართება ადამიანს, მაგრამ ამ ალბათობას ამცირებს მნიშვნელოვნად და ეს კარგია. შესაბამისად აცრები ეფექტურია და ანუ აცრების საწინააღმდეგო კამპანიები რომ მიდის, ეგ არასწორია, იმიტომ რომ ადამიანებს აძლევენ არასწორ ინფორმაციას და არასწორ არარაციონალურ შიშებს აცრების შესახებ. ანუ აცრა ადამიანის გადასაწყვეტია გაიკეთებს თუ არ გაიკეთებს, თუმცა ვისაც ჭირდება მათთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი შედეგები მოაქაცრებს. და ბოლო რჩევა რაც არის, ეს არის წყლის ხშირი დალევა. ხშირი დალევა იმდენი რამდენიც ორგანიზმს ჭირდება, მოკლედ ჰიდრატაცია, ვინაიდან დეჰიდრატირებული ორგანიზმი, დეჰიდრატირებული ლორწოვანი უფრო ადვილად არის მიმღები ინფექციების და ვირუსების გამრავლებისთვის უკეთეს პირობებს ქმნის. აქედან გამომდინარე ჰიდრატაციასაც აქვს მნიშვნელობა, ამიტომ დალიეთ წყალი. და ასევე მინდოდა კანკალის შესახებ მეთქვა, ანუ აინტერესებს ხოლმე ადამიანებს, რატო კანკალებს და რას ნიშნავს. კანკალი არის დაცვითი მექანიზმი სიცივეზე, როდესაც კუნთები იკუმშება, უნებლიე შეკუმშვა კუნთების, კუნთები რო იკუმშება, გამოყოფს სითბოს, სითბო გადაეცემა ირგვლივმდებარე ქსოვილებს და ორგანიზმი თვება, ანუ გადაციებისგან იცავს ორგანიზმს. ეს არის კანკალის მექანიზმი. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, თუ მოგეწონათ არხი გთხოვთ გამოწეროთ. მადლობა ყურადღებისთვის.